უფლება დამცველთა გაერთიანება ქართულ ბანკ სოლიდარობას უცხადებს და მის თანამშრომლებს ასევე მხარდაჭერას უცხადებს. ისინი აპირებენ მიმართონ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციასა და დიპლომატიურ კორპუსის წარმომადგენლებს და მიეწოდონ ინფორმაცია თითოეული დარღვევის თაობაზე. უფლება დამცველები მთავრობას სთხოვენ შეეწყვიტონ ადამიანების დევნა მათი განცხადებით პოლიტიკური ნიშნით. Ეს ღამე 12:15 წუთზე თანხის გადახდის ვადა იზოლება, ნებაყოფლობით თანხის გადახდის ვადა. Სწორედ ამასთან დაკავშირებით ქონდა პრეტენზია, რომ პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებისთანავე საახსრულო ბიურო ჩაერთო საქმეში, მათ უკანონოდ უკვე დაგვარიცხეს 7% მომსახურეობის, ანუ არ მისცეს შესაძლებლობა მხარეებს, რომ მათ ნებაყოფლობით გადაეხადათ აღნიშნული თანხები. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ჩვენ რა თქმა უნდა ჩემი მარცხენებლები აპროტესტებენ და ისინი გადახდას თანხების არაპირებენ, შესაბამისად სამართლებრივად მას მოყვება ალბათ აუქციონზე გატანა, ვინაიდან უკვე მათი ქონებები არის დაყადაღებული. ხორციელდება რეპრესიები, პოლიტიკური ტერორი აღნიშნული ბანკის მიმართ, ვინაიდან დარღვეულია თანასწორობის შეჯიბრობითობის პრინციპი, ადამიანის უფლებათა კონვენცია.